დაუგენელი წარმომავლობის ნარკოტიკული საშუალებით ადამიანების მოწამვლის და სამწუხაროდ გარდაცვალების ფაქტებზე, რომელიც გრძელდება ბოლო პერიოდის განმავლობაშიც, სამწუხაროდ გუშინაც მოხდა ესეთი ფაქტი, ალბათ იცით და მათ აინტერესებთ, რა ნაბიჯები იდგმება, იმიტომ ჩვენ გვახსოვს განსაკუთრებით აქ საუბრობდით ზუსტად პარლამენტში, ის სპეცოპერაცია, რომელზეც ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნები იყო, თუ რამდენად იყო აუცილებელი ადამიანების არა დამნაშავეების, ან პოტენციურ დამნაშავეების, არამედ თავისუფალი მოქალაქეების, მოცეკვავე ადამიანების ესეთი მასიური შეჭრა იმ სივრცეში. თქვენ მაშინ ახსენეთ, რომ აი ესეთ სერიოზულ პრობლემასთან გვაქვს საქმე, ადამიანები იღუპებიან და ამიტომ ეს საზოგადოებრივი ინტერესი იყო და ეს გავაკეთეთ. აი რა ხდება ამ მიმართულებით? რა ნაბიჯები იდგმება? როგორ ვებძვით იმას, რომ აი ამ დაუდგენელი ნივთიერებებით ადამიანების აი საფრთხე შევამციროთ მაინც? ნარკოტიკებთან ბრძოლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის დღეის მდგომარეობით. ნარკოტიკებთან ბრძოლა არ დაწყებულა არც ბასიანით და არც დამთავრდება არც ბასიანით. შინაგან საქმეთა სამინისტროს არიარსებებს დახურული სივრცეები, მაშინ როდესაც საკითხი ეხება ნარკოტიკებს და ჩვენ ყოველთვის მაქსიმალურს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ყველა სახის ნარკოტიკებთან ბრძოლა იყოს ეფექტური. თუმცა, რა თქმა უნდა, ნარკოტრაფიკი და ნარკოტიკებთან ბრძოლა არის ესეთი ტრანსსაზღვრო პრობლემა. ამიტომ ჩვენი საერთაშორისო თანამშრომლობა და საერთაშორისო პარტნიორები ვერც ვეხმარებიან ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, მიმართულებით ჩვენ ერთობლივად უნდა ვიმუშაოთ პარლამენტთან ერთად, განსაკუთრებით ახალ ნარკოტიკების გაჩენასთან და გამოჩენასთან ნაწილში. მოგვიხსენებათ, რომ მხოლოდ აპრილში ახალ ნარკოტიკულ აკრძალულ სიაში მეფედრონი შეიყვანა პარლამენტმა და დღეს უკვე ეს არის დასჯადი ქიმიური შემადგენლობა. ამ მიმართულებით შინაგან საქმეთა საქმეთ რო აკეთებს ბევრს, არ გავალეხა რაღაც კონკრეტიკაში, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 5 თვის განმავლობაში მაგალითად ამოღებული არის 13 კილოგრამი ჰეროინი, 7000 აბი მეტადონი და ასე შემდეგ. ამიტომ ვთქვი, რომ ნარკოტიკებთან ბრძოლა უნდა იყოს არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრიორიტეტი, არამედ ყველა ჩვენი პრიორიტეტი, როგორც საკანონმდებლო, ასევე ოპერატიულ დონეზე. ჩვენ მზად ვართ ეფექტურად განმახორციელოთ ჩვენი უფლებამოსილება და იმედი გვაქვს, რომ საკანონმდებლო ჩარჩოს დახვეწაში, ისევე როგორც კონკრეტული სამყაროს მიმართულებით, პარლამენტი დაგვიჭერს მხარს.